სიყვარულის ისტორიაზე. და ჩვენთან ძალიან სიყვარულის ისტორია არის ახლა. კი, თანამედროვე სიყვარულის ისტორია. შუადღე მშვიდობის, მოგესალმებით. ჩვენი სტუმრები არიან ნათია თოდუა, მეუღლესთან დავით ზურაბიშვილთან ერთად და პატარა ჰუგოსთან ერთად, რომლებიც ცოტა ხნის წინ დაბრუნდნენ გერმანიიდან და ჩვენთან მოვიდნენ და მისი პირველი სტუმრობა არის ესე, მე მგონი როგორც ვიცი, ხო? დებიუტი არის. და როგორც დავით ეთერში. რა ოჯახის წევრები ყველა არის ისფერთვალება და რაღაცა ნათელი ლამაზი სახით. მაგრამ არის დედის ხარეს თავი. დედის ხარეს თავი. როგორ ხართ? კარგად, ძალიან კარგად. კარგად ვწნობ თავს საქართველოში. შევხვდებით ახალ წელს. აი მინდა და მეკითხა, სანამ უშუალოდ გეგმებზე გადავალთ, რას აპირებთ და როგორ აპირებთ და აქ აპირებთ თუ არა უკვე ახალი წლის შეხვედრას? აი ეს სიყვარული და სიცოცხლე როა შევიმჩნევ. გამარჯობა. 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 სხვა საქმე მე მგონი მოსწონს აკოპ. მოსწონს კი. კი, კი, იცი რა, აუცილებელია მე მგონი აუცილებელია. სიყვარულის თემაზე ვსაუბრობდით დღეს პირველი ბლოგიც, მეორეც ესე დაიწყო და თქვენი სიყვარულის ისტორია რომ მოგვიყვეთ, როგორ შეხვდით, როგორ გაიცანით და სიყვარულის ნაყოფი საგეს სახეზე არის წარმოდგენილი. შეიძლება. ძალიან ისე დაიწყო მეგობრულ წრეში გავიცანინათია. სათხდება ეს საქართველოს. საქართველოში კი, მაშინ ჩამოსული იყო ერთ პროექტზე. там დავმეგობრდი ძალიან ჩვეული ესეთი კარგი მეგობრობა გქონდა რომელსაც ვერ წარმოვიდგენთ რომ სიყვარულში გადაიზრდებოდა. კარგი ალბათ ეგრო. ხო, აი არ ვიცი, მართლა ისე მოხდა რომ რაღაცა ძალიან აი ძმაკაცები ვიყავით. ეს ყველაზე მნიშვნელოვანია ჩემი. ვერ ვაკადრებდი რაღაცა ისეთი. აქედან დაიწყო მე ერთ დღეს აღმოვაჩინეთ რომ ცოტა ძალიან გადა ვივიდა გადა ბაზებნეტეთ თუ რაღაც რა ეს გადაიზარდა ხო რა ძალიან დიდ დროს ვატარებდით ერთად მოგწონდა ერთად ყოფნა და ნუ აღმოვაჩინეთ რომ უფრო მეტი ხარ ვიდრე მეგობრები უფრო მეტი ვარ კი უფრო მეტი და ვინ გამოვტყდა ვის პირველი სიყვარულში ესე არ ქონია ესე არ ქონია ორი ძალიან ისე მოხდა ორივე დროულად გადაიზარდა ყოველთვის უფრო მყარი. თქვენ განაგზეთ მეგობრები, როდესაც მარია მოგავშთან, როდესაც აი მეგობრობით იწყება, არა პირდაპირ ნელ-ნელა და უცებ გადაიზარდა თქვენი ეს ამბავი. საერთაშორისო ყველა ჩვენს ირგვლივ ყოფილი მეგობრები, ახლობლებით ოჯახის წევრები ამბობდნენ დანამდვილებით, რომ ჩვენ ერთმანეთი გვყვარდა და ჩვენ რას ისულელია, რას ამბობთ ჩვენ მაგა ჩვენ, როგორ ჩვენ ერთმანეთია. მე აღიარებდით თუ უბრალოდ ვერ გძნობთ. მე მგონია რომ რაღაც პერიოდში ალბათ უკვე ძალიან იმდენად ახლოს ვიყავით ერთმანეთთან და მეგობრობდით, რომ ვიღაცები ალბათ ამჩნევდნენ, რომ ეს იყო უკვე ძალიან უფრო მნიშვნელოვანი ალბათ, ან უფრო ემოციური ვიდრე შეიძლება მეგობრობა ყოფილიყო. ქალვაჟური და აი ესე განვითარდა შეხება. რამდენი ხნის წინ დაიწყო ეს თქვენი ისტორია? სხვადასხვაშორის ო პანდემიის დროს გადავწყვეტეთ 4 წელი. ერთად გვეცხოვრა და გვეცადა ჩვენი თანაცხოვრება ყველაზე ესეთ მგონი ყველაზე რთულ მომენტში. და ალბათ აი რო იტყვიან ხოლმე რომ გამოსცადო ადამიანი, ეს იყო დრო, როცა ყველანაირად გამოსცადეთ 11 ამ ორწლიან მეგობრობაში, აი ეს იყო დრო, მაგრამ გამოსწონდა რა მომწონდა, თი ვემთხოვდით ყველაფერში. არაფერი რო არ ხდებოდა. ბერლინში მცხოვრობდით, მაგრამ ეს ბერლინი კი არა, არ ვიცი, ალბათ გალის ერთ-ერთი სოფლის მასში უფრო მეტი აქტივობა ხდებოდა ვიდრე ბერლინში. არაფერი არ იყო, ყველაფერი დაკეტილიყო. მახსოვს რომ ქუჩაში რო გავედით სასეინოდ, პოლიცია მომიდა და მაშინ ისიც კი იყო აქცეული რომ ორ ადამიანს უბრალოდ ქუჩაში ერთად ერთ ბილიკზე ავლონ ესეინა და მოვიდნენ და უცებ მახსოვდა რომ იქ იყო სადღაც გაჩერებდნენ, მეთქი გაჩერებასთან მივდივართ, ერთად არ ვართ და აი იმ მართლა ისეთი მომენტები გამოვიარეთ. აი ალბათ შეიძლება საკუთარი ოჯახის წევრზე თქვა რა მომბეზრდა ან რაღაცა გარეთ მინდა ან გასვლა მინდა და საკონტროლე სათან უთმეტეს როდესაც ჩაკეტილი ხარ სხვათაშორის ძალიან მეური ურთიერთობისთვის საკმაოდ ისეთი რთული გამოცდა იყო ეგ პერიოდი და პირიქით თქვენ ამ შემთხვევაში მე მგონი ხელი შეგდებით დაბადების დღეზე ჩავაკითხე და ისე მოხდა რომ მაგ დროს ეს დაიკეტა, ჩაიკეტა ეს ფენები ყველაფერი და 6 თვე მომიწია ასე ჩაკეტილ ბერლინში ცხოვრება. რა მეთქი ეს არის? ეს არის ევროპა, ეს არის. და უყვარდი რა იქის არის, იქის არის. თან ორივე ძალიან გვიყვარს აქტიური ცხოვრება, გვიყვარს კლუბები, გვიყვარს ფარები, გვიყვარს არა მარტო ღამის აქტიური ცხოვრება, არამედ აი გვიყვარს რა ვიცი, მოგზაურობა ძალიან და ერთად გვას უბრალოდ გაჩერება იყო ჩვენთვის ორივესთვის ძალიან
ძალიან რთული, მაგრამ გადავიტანეთ, დავიწყეთ ერთმანეთის, აი კაპუჩინო მომიმზადა, სადაც გული დახატა, მაგრამ ნუ ეს ის გული არ იყო, მაგრამ ეცადა და მე კერძების მომზადება დავიწყე და დავიწყეთ ისეთი ფუსფუსა თანაცხოვრება და ბოლოს გაგრძელდა ეს ყველაფერი. და გადავიდეთ შემდეგ ეტაპზე. გადავიდეთ შემდეგ ეტაპზე და ეს ყველაფერი დაგვირგვინა ჩვენმა ჰუგო. და როგორ გამოხატავთ დღეს ერთმანეთის მიმართ სიყვარულს გარდა ნუ აი ეს რაღაცა ყვავილების შუქება, წერილების მიწერა, ყავაზე გული. აი ყოველთვის ეს ჩვენ მეგობრები გერმანიაში კარგით საკმარი ვიცით ერთად იყავთ. ყოველთვის აი თუნდაც ახლა ესე მიწერა ეს ფორმალურობის და ან მე საქართველოსში უფრო ხშირად მიწევს ხომ ყოფნა და შესაბამისად წერილებიც ხშირია. ასე რომ დილამშვიდობის რაღაც სასიყვარულო წერილები რა თქმა უნდა არის. ხშირი თან როგორც თუმცა ამ წერილების გადა ეს ურთიერთობაც ძალიან ისეთი გვ ჩვენ რა ძალიან ღრმა და სიყვარულის ვიგული ხდება ყველაფერი. ძალიან კარგია ეს ჩამოაყალიბა ალბათ ზუსტად იმ მეგობრულმა. ზუსტად დიდი პატივის ცემა და სიყვარული. ძალიან მაინტერესებს უკვე შემდეგი ეტაპი, როდესაც თქვენს ცხოვრებაში ჩდება ბავშვი. როგორ მოდი პირდაპირ კითხავთ, როგორ გაუმკლავდით, რადგან ხა ვიცით, რომ საკმაოდ ბევრ გამოწვევებთან არის დაკავშირებული ბავშვის გაჩენა, მიუხედავად პირად ურთიერთობაში. თავი რა ფორმულა იპოვეთ? თავიდან ფიქრობდი, რომ ხათაშორის ახლა გამოსულება ამას რომ ფიქრობდი, აი ჰუგო რო დაიბადებ, ცოტა ვიეჭვიანე, ორსულად რო ვიყავი, ცოტა ვიეჭვიანე ის მდგომარეობა, რომ აი ბავშვი რო დაიბადება. სხვანაირად უნდა გაგრძელოს ყველაფერი. და ფიქრობდი, რომ შეიძლებოდა ამას რაღაცა დაშორება არა, მაგრამ რაღაცა ცოტა რო ასერიოზულებს ყველაფერს. ფიქრობდი, რომ ეს ურთიერთობაზეც აისახებოდა, მაგრამ ყველაფერი უფრო ინტენსიური, უფრო ღრმა და მნიშვნელოვანი გახდა იმის მერე, რაც ჰუგო არის ჩვენს ცხოვრებაში და რაღაცა აი თითქოს აი ამ ყველაფერს კიდე ერთი ჟადოსნური წვეთი ესე შემატა, რომ ჩემ ხარი ჭუიანი ცხოვრებაში, შენი კარიერის, შენი პროფესიის და რაღაცნაირად ოჯახის მნიშვნელოვანი ნაწილის შეთავსებას, იმიტომ რომ ამას ძალიან ბევრი ყურადღება. არა, მე შემიძლია ეს წავიყვანო, არა პრობლემა. იცი რა, ყველაფერში ჰუგო გვეხმარება. ოღონდ მართლა. ა ეს აღმოჩნდა ადამიანი, თავიდანვე მე მგონი ბავშვობაში უკვე ეტყობათ როგორი ხასიათი იყო. სასწაული განწყობა. როგორი სუმირი მის. ა და დედა. არა, მინდა. ჩიჯა. კარგი გოგო, არ უკვე. ძალიან ისეთი ტიპი არა, მშვიდი მომყოლი. თითქოს ესმის ხოლმე. აი სტუდიოში ყოფილი ვარ, როცა ორი თვის გახდა ჰუგო, პირველი კონცერტი მაშინ ქონდა შობიაროვის შემდეგ და იმდენად თითქოს ესმოდა ეს სიტუაცია, რომ მე ეს ჭირდებოდა და მას იმ ორ საათში არ უნდა ეტირა, არ უნდა ეთქვა, რომ აი გამოეხატაროდებდა სთან, უნდა აი მართლა ეს მის მდგომარეობის და ყველაფერს ისე აკეთებს, როგორც საჭიროა და დათოც უნდა აღნიშნო, რა თქმა უნდა, როცა მნიშვნელოვანი კონცერტი მაქვს ღონისძიებან ჩაწერა, ბავშვთან ერთად ან კულისებშია, ან ერთად სეირნოვენ. კონცერტი არ მაქვს ნორმალურად ნაყული. სუ ბექსტეიჯში ვარ და ეს ბავშვი. ძალიან მნიშვნელოვანი არის ამათი ურთიერთობა, რა თქმა უნდა, და ხელშეწყობა, რომ ეს ყველაფერი გაგრძელდეს და ალბათ უფრო მნიშვნელოვანი წარმატებებით. და ასეს მინდა ვკითხო, საკმაოდ რთულია ხოლმე, როდესაც მეუღლე არის წარმატებული. სოფლიოში წარმატებულია, მე ვიტყოდი, იმიტომ რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი. აჰა, წადი. რატო წამ? მოგიჟაურო, შედი. ხო, საკმაოდ ბევრი კონცერტი უწევს, ბევრი რეპეტიციები უწევს, ბევრი დროის დათმობა უნდა და ცნობილი ადამიანია. საკმაოდ როგორი აი როგორ უმკლავდები ამ ყურადღებას? არის თუ არა რაღაცა ეს მომენტი ცოტა თუ გძაბავს? არის ხოლმე რაღაცა ესეთი? არა, ორივე ძალიან მარტივები ვარ და არანაირად არ ვიზარდებით, პირიქით ძალიან მიამაყება და ძალიან მაგარია რა, ისეთ დიდ ღონისძიებებში იღებს მონაწილეობას, ისეთ ხალხს ხვდება, რომ აი როდესაც ვესწრები ამას და მონაწილე ხვდები ამის, ძალიან მიამაყება პირიქით რა. და
არაფერი არ მზადავს საერთოდ, ძალიან თავისუფლები ვართ და არაფერი არ გვიკვირს. ძალიან მარტივად არის რა ყველაფერი. ძალიან კარგია. მნიშვნელოვანია, როდესაც სწორად გიდგას ადამიანი გვერდით და პირიქით საშუალებას გაძლევს, რომ შენი ოცნება, შენი სურვილები, შენი მოწოდება რაც არის, იმუშაო ამ ყველაფრისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია. კი, მე მაგალითად ძლიერდები. რაღაც ისეთი წარმოდგენა მქონდა, რომ ჯერ თავიდან საერთოდ ვამბობდი, რომ მე ალბათ რაც გერმანიაში გადავიდი, არ მეგონა სხვათა შორის, რომ ჩემ ცხოვრებას დაუკავშირებდი ქართველს, ანუ ჩემ მეუღლე ქართველი რომ იქნებოდა და მე ამაზე რა თქმა უნდა ბევრი ნეგატიური რეაქციას წამოვიდა, რომ როგორ ქართველზე როგორ უნდა თქვა ცუდი და თუ ვინია კარგი ქართველია. რა თქმა უნდა, ყველგან არის ძალიან კარგი და ძალიან ცუდი, მაგრამ რაც შეეხება ჩემს პირად გამოცდილებას, ან ცხოვრებას, რაც გამომივლი აფხაზეთიდან დაწყებული და დამთავრებული გერმანიამდე, ჩემი სუბიექტური აზრი იყო, რომ რატომღაც ალბათ ჩემს ტიპთან ან ცხოვრების სტილთან უფრო მარტივი იქნებოდა თუ მეყოლებოდა მეორე ნახევარი, უფრო სხვა გამოცდილებით, აი რაც შეიძლება ევროპაში ძალიან მარტივად მისაღებია და გასაგები. და დათო რომ აღმოჩნდა, იმ ხელა კომფორტი იყო მასთან უკვე მეგობრობა, რომ არც კი ვფიქრია, რომ რაღაცა შეიძლება და სხვანაირად განვითარებულიყო და დღემდე ყველაფერი ისე გრძელდება, რომ არ მაქვს ის პრობლემა, ან შეიძლება რაღაცა დაბრკოლება, რამაც შეიძლება ოდნავ მაინც ნეგატიურად იმოქმედოს. მე აუცილებლად უნდა აღვნიშნო, რომ მაშინ ძალიან დიდი ხანია გიცნობ და შეხარ ადამიანი, რომელსაც დაუღალავად შეუძლია შრომა, სულ ვითარდები მართლა, იმიტომ რომ მართლა ძალიან ბევრი წლის წინ გავიცანი თქვენთან ერთმანეთ და საკმაოდ რთული პერიოდია გამოვლილი ბავშვობიდან დღემდე. მე ვიტყოდი, იმიტომ რომ არასდროს არ დანებებულ ხარ მიუხედავად სირთულეებისა, ყოველთვის გქონდა მიზანი, რომ ყოფილიყავი ესეთი ადამიანი, როგორიც ხარ ეხლა. როგორი იყო ეს გზა? ეხა შეიძლება ვიღაცისთვის ძალიან ესე ეჟღერს ერთფეროვნად, მაგრამ შენთვის როგორი იყო ეს გზა და რამდენად რთული იყო და რა არის მნიშვნელოვანი აი სიძნელების და სირთულეების დროს, რასაც ცხოვრების განმავლობაში ხვდებით? ძალიან საინტერესო კითხვა არის. ჩვენ გავიცანით ერთმანეთი ზუსტად 10 წლის წინ, 2013 წელს. მაშინ არასრულწლოვანი ვიყავი და ვიღებდი პროექტში მონაწილეობას, რომელიც იყო ჩემთვის აი აბსოლუტურად რაღაცა უცხო პლანეტა. აი მეგონა რომ სათავე სხვაგან მოხდი საერთოდ მიკროფონის პირველად. ეს იყო საქართველოში მაქტიფანი, გადიოდა მაესტროზე, ინუცას პირველად იქ გავიცანი. და აი მართლა ასე მეგონა რომ ყველაფერი ჩემთვის იყო რაღაცა უცხო, წარმოუდგენელი. რამდენიმე დღით ვიყავი ჩამოსული თბილისში და კი, მამიკოსთან. ვეცადე უბრალოდ, რომ ისიც ძალიან ესეთი მეგობრების ჩევით, ოჯახის წევრის ახმარებით და ამ შემდეგ მოხდი ამ პროექტში და როცადე განვითარდა ყველაფერი ისე, რომ რატომღაც მოხდი იმ 18 მუსიკოში, რომელიც აირჩიეს ამ პროექტში. აი ექნა დაიწყო ყველაფერი. მე მგონია, რომ ჩემთან უნდა ნინო ჩამოენატრა, მე მგონი. ყველაფერი, რასაც აკეთებ, თუ ოდნავ მაინც ეჭვშეგება რა რაღაცაში, სადღაც აუცილებლად გაჩერდები, ეს შეიძლება იყოს უკვე დასაწყისი, ან შეიძლება უკვე იყოს აი უკვე რომ ძალიან ცნობილი ხარ, უკვე ძალიან ესეთ მაღალ ადგილას დგახარ, მაგ დროსაც შეიძლება დანებდე, თუ ეჭვი შეიტანე შენც მიზანში ან შესაძლებლობებში ან ოცნებებში, რაც გაქვს. ფიქრობ, რომ ეს არ უნდა დაკარგოს ადამიანმა და I just follow your dreams, რომ არის ხოლმე, ეს შეიძლება უბრალოდ ისე მოისმინე, რომ ვირა მარტივია, follow your dreams. მაგრამ ყველაფერი რთულია, მაგრამ ყველაზე მარტივი არის შემდეგ იმის შეგრძნება, რომ აი ბედნიერება, რასაც აკეთებ. შედეგი დაიდო. და რასაც აკეთებ, ეს რომ შენია. ძალიან ლამაზი ამის განცდა. ერთ-ერთი მთავარი ეტაპი ნათია შენს კარიერაში იყო გერმანული ვოისი, რომელზეც მითხრა გითხრა, რომ მთელი საქართველოს ჩართულები ვიყავით, ძალიან გულშემატკივრობდით და შენ ძალიან დიდ წარმატებას მიაღწიე. ჩვენ ყველამ კარგად ვიცით რამაც განაპირობა და შენი შრომის მოყვარეობა და შენი ნიჭი ამაში ჩანს. გითხარი, როგორ იყო ეს პერიოდი, რადგან ალბათ ძალიან სტრესული არის. ამ ხელა კონკურსზე გახვიდე უცხო ქვეყანაში, ამ ხელა კონკურენციაში, იმიტომ რომ სწორად მახსოვს საქართველოს. მოდიში. მიდიდი ნიცა. მოდიში. არა, ჩემთან უნდა ეხლა. დიდი გამოცდილების მქონე არის ნიცაც აშტა. ნიცა მიცი. კარგი. მაინტერესებს შენი გამოცდილება და რასთან მოგიწევ გამკლავება ამ დროს? ალბათ დედას გავს. ვერის. კი. იცით, ბევრჯერ მომისმენია, რომ
უთქვამთხოლმე, აი ნათია, აქ რომ ეს არ განვითარებულიყო ისე, როგორც მოხდა შენს ქვეყანაში, წარმოიდგენდიო, რომ გერმანიაში ან სხვა ქვეყანაში ზოგადად წარმატებას მიაღწევდიო და რამდენადაც რთულია ესე და ისე მარტივია ამაზე პასუხის გაცემა. რა თქმა უნდა იმოქმედა ამ ფაქტორმა და მე გადავწყვიტე და წავედი აქედან, მაგრამ ძალიან ბევრი ალბათ ამ ეტაპზე დანებდებოდა და მინდა ეს გამოვიყენო და მივმართო თითოეულ ადამიანს, ვისაც შეიძლება რომ რაღაცა ვიღაცის გადაწყვეტილებით ან რჩევით შეიძლება რაღაცა ეტაპზე უარი ეთქვას თავისი ოცნებებისთვის ან სურვილებისთვის და მიზნებისთვის და მათ მიმართავ და ვეტყვი რომ არასდროს არ არის გვიან, თუ თქვენ ძალიან გინდათ გჯერათ, აუცილებლად უნდა სცადოთ და სადღაც რაღაცა განვითარდება ისე რომ გზა გაიხსნება რა. ჩემ შემთხვევაშიც გზა გაიხსნა, ეს იყო გერმანია. ძალიან დიდი სიურპრიზი იყო ეს ჩემი ცხოვრების ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი. აქედან დაიწყო ყველაფერი. მე ვარ დღეს არტისტი, მომღერალი, მუსიკოსი და მაქვს გერმანიაში შესაძლებლობა რომ ძალიან მნიშვნელოვან ღონისძიებებში, მუსიკალურ ფესტივალებზე მივიღო მონაწილეობა და განვითარდა. ეს იყო ჩემი მიზანი და დღემდე მგონია რომ ჯერ ყველაფერი კიდე წინ არის. ამით არ გაჩერებულა და არ ფიქრობ რომ ყველაფერი ვიცი და შემიძლია, ბევრი მინდა კიდევ რომ ვისწავლო და უფრო მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ ისტორიული, კულტურული რაღაც შევძინო ჩემს ქვეყანას, რა თქმა უნდა, და ადამიანებს, ვისაც ამის ჯერაც. და ჰუგოც ძალიან გვეხმარება ამაში, დედიკოს ეხმარება. მე ვიყავს რომელიც ნამდვილად გვერდით გიდგას და გეხმარება ყველაფერში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. კიდე ეს. დიუცა რაღაცაზე და ვიღაცაზე არის გაზრაზებულია. არ აწყენი ნუცა იცოდეს. ათი ერთი და რაღაც მინდა ჩაგეკითხო კიდევ. ძალიან ბევრი ნიჭიერი ადამიანი გვიყურებს, დარწმუნებული ვარ და ბევრი ფიქრობდა რომ საზღვარგარეთ კარიერას აიწყობ და პირობითად შეიძლება არ უმართლებს ან ვერ ბედავს. აი რა შეიძლება რჩევა მისცე ამ ადამიანებს? ბევრი სირთულეც არის, კი. და ძალიან რთული ალბათ უცხო ქვეყანაში აიწყო კარიერა, რაც შენ შემთხვევაში გამოვიდა და ძალიან წარმატებულადაც კი. აი რა რჩევები შეგვიძლია ამ ადამიანებს მივცეთ შენი მაგალითით? სხვათაშორის ძალიან ბევრი არის ხოლმე, როცა მიკავშირდება, აი გერმანიაში ამ პროექტში მივდივარ და ხოლმე მეტყვი როგორ ან რჩევას ხოლმე მომცემ. რა თქმა უნდა, მაქსიმალურად ვცდილობ ხოლმე სწორი ინფორმაცია მივაწოდო. პირველ რიგში მგონია, რომ ყველაზე მნიშვნელოვანია 100%-იანი თვით დაჯერებულობა. შენ იცოდე რა გინდა. სხვა ყველაფერი არის ძალიან მარტივად მისაღწევი, რომ ქვეყანაშიც არ უნდა იყო. ძალიან ბევრი წინააღმდეგობებია. შეიძლება იყოს ეს ბიუროკრატიული, რაც გერმანიაში არის და შეიძლება ვერ დასრულდეს და ეძებო და ერკვიო საბუთებში და ვერ შეძლო და ვერ მიაღწიო, მაგრამ აი ყველგან და ყველა გეხმარება იმაში რომ შენ რაღაცას მიაღწიო და შეძლო, თუ რა თქმა უნდა ამისთვის ბოლომდე იბრძვი და გჯერა ამის, რასაც აკეთებ და მათ ვისაც სურვილი აქვთ ასევე მიიღონ რომელიმე მუსიკალურ პროექტში მონაწილეობა, მე მგონია რომ თავისთავად ეს მოხდება და შესაძლებელი იქნება, თუ ისინი როგორც ბევრჯერს გვიგონი მეორე ფერტი დაიგივეს, ირწმუნებენ თავიანთ შესაძლებლობებს. მე მაგრამ თქვა ახალი წელი ახსენეთ რომ ჩამოხდით, აქვაპირებთ ახალი წელს შეხვედრას, რომ გეგმები მაინტერესებს ჩვენს მაყურებელსაც, რომ გაუზიაროთ. სანამ ახალ წელს გადავალთ, თან მინდა ვთქვა რომ ვინი ის ჩვენი ქართველი მომღერალი, რომელიც ახლა ამერიკაში პროექტში იღებს მონაწილეობას, მოუწოდებ ყველა იმ ქართველს, რომელსაც აქვს შესაძლებლობა ხმა მისცეს, მიეცით ხმა, რადგან მას ეს ძალიან სჭირდება და ფიქრობ, რომ მართლა სიამაყით ვიტყვი, რომ ალბათ ძალიან ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი კონკურსანტი ისტორიაში ამ ნაველის და წარმატებები მას და მჯერა რომ კარგი ისექნება მომავალი და გაგრძელება ამ ყველაფერს. ახალწელს რაც ახალ წელს პირველ რიგში გვინდოდა რომ საქართველოსი ოჯახთან ბებია, ბაბუა, პაპა ერთად ხო პირველი წელია და საქართველოს ყოველთვის ვანიჭებს უპირატესობას. რაც შეეხება ჩვენს გეგმებს, ოჯახში გვინდა შევხვდეთ ტრადიციულად ახალ წელს მეგობრების წრეში, რა ვიცი, როგორც ყველა რაღაცა ისეთს არაფერს
ხო, რაღაც აქტივობებიც გვექნება მუსიკალური, მაგრამ ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მივხედავთ ამ კარიერული რაღაცა ტიტულებისა და რაც აუცილებელია და ასევე ესე თქვათ ჩემი მოვალეობა, რომ ვიღებდე ხოლმე მსგავს აქტივობებში მონაწილეობას და ეს რა თქმა უნდა ახალ წელსაც ხდება, შობასაც. ძალიან ვეცდებით, რომ მივხედავთ კონცერტის იქნება თუ ღონისძიებისა, ოჯახურ გარემოში მოხდეს ჰუგოსთან ერთად და ნათისალთან ერთად ამ ემოციების გაზიარება, იმიტომ რომ ჩემთვის ახალი წელი არის, აი როგორც პატარა ბავშვებს უხარიათ და ელოდებიათ. აი უღრმესი მადლობა იმისთვის, რომ გვესტუმრათ და იმისთვის, რომ ეს არაჩვეულებრივი ბავშვი, რომ ძალიან ბევრი სიყვარული გვაჩუქა ჩვენ, მინდა გითხრათ ეთერის დროს, მოიყვანეთ ჩვენ და სტუმრათ.